საღამო მშვიდობის რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსი და ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი წარმოგიდგენთ პროექტს ეს ქვეყანა შენია. გადაცემის მთავარი მიზანი ტრადიციულად სამოქალაქო ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაცია და ქვეყანაში სამოქალაქო ღირებულებების მაქსიმალური დამკვიდრება. მე წარმოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმრებს და ასევე გაგაცნობთ ჩვენს თემას. ბატონი თამაზ ტრაპაიცი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ოზურგეთის ოფისის ხელმძღვანელი და ბატონი კახაჩავლეშვილი, იურისტი, ადვოკატი. ხოლო რაც შეეხება დღევანდელ თემას, ეს გახლავთ ადამიანის უფლებები თუ როგორ არის რა მიმართულებით დაცული ან დარღვეული გურიის რეგიონში ადამიანის უფლებები და ამ მხრივ რა პრობლემები აქვთ ხოლმე მოქალაქეებს. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოვამზადეთ სიუჟეტი, ქუჩაში გამოვკითხეთ ოზურგეთელები რას ფიქრობენ ისინი ზოგადად თავიანთ უფლებებზე, მათი თანამოქალაქეების უფლებებს და რამდენ დაცული არის ზოგადად მათი კონსტიტუციური უფლებები ქვეყანაში. მოვისმინოთ მათი მოსაზრებები და ამის შემდეგ უკვე დავიწყოთ საუბარი. მე ასე ვფიქრობ, რომ ასე თუ ისე დაცულია უფლებები, მაგრამ ჩვენ ისეთ იდეალურ პირობებში არ ვცხოვრობთ, რომ არ ირღვევოდეს ადამიანის უფლებები. ალბათ ირღვევა, მაგრამ მე არასოდეს არ მიმართავს სპეციალური ორგანოებისთვის, რომ რა ვიცი, ამ დარღვევასთან დაკავშირებით. მგონი დაცულია. ყოველ შემთხვევაში ჩემს ირგვლივ არავინ ვიცი, ვისი უფლებაც ირღვევა და მეტნაკლებად ალბათ ხდება რაღაც გამონაკლისებით. არ მიგზნია რა, არ ვიცი. კი, ანუ არ ირღვევა თქვენი უფლება. თქვენ თუ გქონიათ შემთხვევა, რომ მიგემართათ შესაბამისი ორგანოებისთვის და რა რეაგირება გქონიათ მათ? არ მიმართია არაფერს. დაცულია თქვენი აზრით? დაცულია, კი. თქვენ რამდენად გრძნობთ დაცულად ამ ქვეყანაში თავს და თუ მიგიმართავთ შესაბამისი ორგანოებისთვის? კი, მიმართავს. და რა რეაგირება გქონიათ მათ? ნორმალურად და პირიქით უცავად. რომ ირღვევა ახლა მაგას რა თუნდა ლაპარაკი რომ ირღვევა. ამდენ უსამართლობას რო უყურებ ტელევიზიით, თუ ის სიმართლეა, ყველაფერი მაშინ არ ყოფილა ჩვენი საშვეთ. შემთხვევაში ჯერ მე თვითონ არ მიმიყვანია საქმე იმ დონემდე, რომ მიმემართა მათვი. ბევრი იმფერი ისეთი იგინი მესმის, რა ქვია, საზარელი შემთხვევები, რომ არ ვიცი, ალბათ ყველაზე და ნაკლებად ამბუნდა თუ შესაბამისი ორგანოების რეაგირება როგორია? სწრაფი, როგორია? აქვს ადამიანებს შესაბამისი ორგანოების იმედი? არ მქონია მე მაგითთან შეხება და ჩემზე არ წყდება მაიჯოხი გასხვასაც უნდა გითხრა, აი ამ შემთხვევაში მე ერთი გლეხი კაცი ვარ, სახში ვარ და რაცხას ვაკეთებ პენსიონერი. მე მგზნობ რაღაცას და ახლა სხვები იქნება ადამიანმა. რამდენად მიგიმართავთ სამართალდამცავებისთვის და რა რეაგირება იყო მათი მხრიდან? არა, არ მქონია შეხება მაგათ. და ზოგადად როგორ უყურებთ? რამდენად იცავენ ადამიანის უფლებებს შესაბამისი სტრუქტურები, ვისაც ეს ევალება? მგონი კი იცავენ. 50% მჯერა რომ დამიცავენ მაინც. ხო. აი გქონიათ ასეთი შემთხვევა? არა, არ მქონია. და ზოგადად როგორ ფიქრობთ? დაცულია თუ არა ჩვენი უფლებები ზოგადად ქვეყანაში? ადამიანის ამ ბოლოს უფრო უკანა სვლა ჩანა. დაცვით გვიცავენ, მაგრამ იმდენად დაცული არა ვართ, როგორც საჭიროა. მოკლედ მოვისმინეთ მათი მოსაზრებები და ბატონო კახა, თქვენგან დავიწყებ. მათი შეხედულებები არის საკმაოდ ჭრელი. ნაწილი ამბობს, რომ მათი უფლებები დაცული და თვლის, რომ დაცული არის სამომავლოდაც. ნაწილს აქვს ნიჰილიზმის განცდა. თქვენ როგორ შეაფასებდით თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე მართლაც დაცული არის თუ არა უფლებები ჩვენთან დღესდღეობით საქართველოში და ჩვენს რეგიონში? საერთოდ მივესალმებ თქვენს მაყურებელს, საერთოდ მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით არის ძალიან მძიმე მდგომარეობა. ზოგადად ძალიან ბევრი ადამიანთან მიწევს შეხვედრა ყოველდღიურად და უკიდურესად დაძაბული რაღაც სხვარზე ცხოვრობს და არსებობს ადამიანები იმ მოჭარბებული პრობლემებისგან, რომლებიც მას აქვს. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი ნახულობს გამოსავალს ნიჰილიზმში, ეგრეთ წოდებული, როდესაც პრობლემებს, უამრავ პრობლემებს, რომელიც გაგვერო მკლავდები, რაც გარკვეულ ნიჰილიზმშიც ვარდება ალბათ ადამიანი და აი როგორ ამას ადამიანს ძალიან ხშირად რომ ეკითხები აი ამ პრობლემებთან დაკავშირებით, ამის მოყოლა ძალიან ხშირად ურჩევნია თქვას, რომ პრობლემა არა აქვს. აი რატომ შიშის ფაქტორი არსებობს ჯერ კიდევ როგორ ფიქრობთ? შიშის ფაქტორი კი არა არის უბრალოდ ცენზურის დაუშვათ ან ვინ უნდა დაიცვას ადამიანის უფლებები. პირველ რიგში ჩემი აზრით ადამიანმა
თავად უნდა რაღაც საკუთარ თავს გარანტიები მისცეს, საკუთარ ოჯახის წევრებს გარანტიები მისცეს, თვითონ უნდა იზრუნოს საკუთარი უფლებების დაცვაზე. მაგრამ ეს პრაქტიკულად გათითო-კაცებულ ქვეყანაში არის შეუძლებელი. რომ მარტო ახლა ფირალივით იყო გურიაში პერიოდი, როდესაც ადამიანები თავს მოკიდებდა ხელს და საკუთარი უფლებების დასაცავად გადიოდნენ ტყეში. ახლა 21 საუკუნეა ხო ბოლოს და ბოლოს რაღაც ჩვენ გვჭირდება ისეთი მექანიზმები, რომელიც ადამიანებს მისცემს მათ ლეგიტიმურ საშუალებებს მისცემს, რომ დაიცვას საკუთარი უფლებები. ახლა კონკრეტიკაზე მივალ, მაგალითად არის სფეროები, რომლებშიც საერთოდ არავინ არ მუშაობს არც სახელმწიფო, არ მუშაობს არც არასამთავრობო სექტორი, ვერ მუშაობს კერძო სექტორი, მაგალითად მომხმარებელთა უფლებების დაცვა. აი რა რით იკვებება ადამიანები დღეს ვიცით ჩვენ? აი რას სვამს, რას ჭამს, საერთოდ სწავლების სფეროში რა ხდება მაგალითად იქ ყველას მოგეხსენებათ, რომ მეზობელ ქვეყანაში და ჩვენ ქვეყანაში სწავლებს შორის განსხვავება არის კატასტროფული. 5 მაგი და ძალიან ხშირად შეიძლება უფრო მეტი. ანუ ნომერ პირველი ადამიანის უფლება ჩემი აზრით არის სიცოცხლის უფლება, ჯანსაღი სიცოცხლის უფლება და თუნდაც იგი რომ აი რაღაც ნორმალურად რაღაც რამდენი თორ კაპიქს თუ იშოვეს, რაღაც ნორმალური საკვები იყიდოს. დღეს მთელი ქვეყანა იგივეება საწავლავად. ყოველ შემთხვევაში მეაშთაბეჭდილება მჩება იმის, რასაც უყურებ და რა დღეშიცაა ზოგადად მოსახლეობა და რა დღეშია ჩვენი მაღაზიის დახლები და ასე შემდეგ. ეს პრობლემა მაგალითად ძალიან მარტივად მეთქვი არც, მაგრამ კარგადაა გადაწყვეტილი იგივე მაგალითად საერთო სამართლის ქვეყნებში ან ეგრეთ წოდებულ განვითარებულ ქვეყნებში და ამას თავად მოსახლეობა უვლის ამ პრობლემას. იქ თუ ჩვენ ავიღეთ მაგალითად მტკიცების განაწილების ტვირთი არის ძალიან სერიოზული პრობლემა, ხო? მივიდა მომხმარებელი, რომელიც ორლარად რაღაცას ყიდულობს, მას მისცეს უხარისხო საქონელი. ახლა მან უნდა წავიდეს ეს რაღაც ლაბორატორია უნდა შეამოწმოს მტკიცების ტვირთი მთლიანად არის მასზე. ანუ მტკიცების ტვირთი უნდა იყოს გამყიდველზე. ეს საკითხი უნდა გამარტივდეს ძალიან და ამას ძალიან მალე ეშველება. ძალიან მალე გამოვადა. სხვათა შორის არც იქნება ის ხარჯები, როდესაც აი 3 და 4 ლიტრიანი მანქანებით რო დარბიან იმის სხვადასხვა სამსახურები და ამოწმებენ რაღაც ამის საჭიროებაც არ იქნება. ეს საკითხი ძალიან მარტივად გადაწყდება. ანუ მოცემულ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს პრობლემა არასათანადო ნორმატიული ბაზის. კი ბატონო. გარდა არასათანადო ნორმატიული ბაზის, აი სამოქალაქო სექტორზე რა ხომ საუბრობთ და ბატონ თამასთან სამგადავალ თქვენ ახსენეთ, რომ აი რამდენიმე სფერო არის რაღაცა ყამիր მიწასავით, სადაც რაღაცნაირად არ არის გამოკლეული, ხო, ყველაფერი და არ მუშაობენ ადამიანები ამ მიმართულებით. ქვეყანაში გვაქვს არაერთი უამრავი სამოქალაქო ორგანიზაცია, რომლებიც მუშაობენ ადამიანის უფლებების მიმართულებით, განათლების მიმართულებით და უშუალოდ ხელისუფლების მონიტორინგის მიმართულებით და უშუალოდ რა საქმიანობას ეწევიან ისინი. რატომ არ გაჩნდა ამ დრომდე ამ მიმართულებით ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციების, სამოქალაქო ორგანიზაციების, როგორ გონიათ? აი როგორ რამაც ჩემი აზრით გეტყვით ამაზე. არის ეს პრობლემები არის სახელმწიფო უნდა გადაწყვიტოს, ესა სახელმწიფო შიდა პოლიტიკის პრობლემები. არასამთავრობო სექტორს აქ შეუძლია რეკომენდაციები მისცეს, პრობლემები აჩვენოს, გადაწყვეტის გზები მიაწოდოს. ძალიან ბევრი რამე შეუძლია გააკეთოს, მაგრამ გადაწყვეტილება და პრობლემის გადაჭრა უნდა მოხდეს სახელმწიფოს მიერ. მე მაგალითად ყოფილი ვარ არასამთავრობო სექტორში, ერთ-ერთ პროექტში ღებულობდი მონაწილეობას, სადაც საუბარი იყო ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით. ჩვენ პროექტში გვქონდა ჩადებული, რომ რაღაც პროექტები უნდა გაგვეკეთებია და გაგვეგზავნა, ჩვენი კვლევა უნდა გაგვეკეთებია, ჩვენ გავაკეთეთ კვლევა და მარტივად გეტყვით რა, გავაკეთეთ კვლევა მაგალითად არის 5-სულიანი ოჯახი, სადაც ძალადობის სხერფლის ქმარის მამაზე იყო სახლი გაფორმებული, ამ ქალს პრაქტიკულად იქ ამუშავებდნენ 10-15 წელი როგორც ბონა. ეს ქალი მე ცნა ასე ვთქვათ, ცნობილი მოძალადეთ მისი მხრით მიდან, პრაქტიკულად დადასტურდა იგი, რომ ყანა რო არ გათოხდა წვიმაში, იმის გამო შეექმნა მას პრობლემები და გამოვაგდნენ სახლიდან. ჩვენ დავაყენეთ, ჩვენი რეკომენდაცია იყო მაგალითს გეტყვით. თუ კი ადამიანს სადმე ამუშავებენ მონად რომელიმე საოჯახო მეურნეობაში, მას არ შეუძლია კომპენსაცია მოთხოვოს იმ ხალხს, ფულადი კომპენსაცია. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ქალი რო წამოს სადღაც ხომ უნდა წავიდეს ვიღაცამ
კომპენსაცია ხო უნდა მისცეს იმის თქვა რაც მას დამართეს. Რავიც ახლა ასეთი მაგალითად ახლა არ გაუთვალისწინებიათ ეს და ალბათ ძალიან ბევრი რამესაც არ გაითვალისწინებს, მაგრამ საკითხი იყო ლოგიკური, შეიძლება ჩვენ რაღაც ბოლომდე და კონდიციამდე ეს საკითხი ვერ მივიყვანეთ, მაგრამ თვითონ პრობლემა იყო ნათელი. როცა ადამიანს ამუშავებენ და მის შრომას იყენებენ რომელიღაცა მეურნეობის განსავითარებლად ან ვიღაცამ რომ ამაში რაღაც ფული მიიღოს და ეს მონურად შრომას მას უნდა კონდეს იმის უფლება ელემენტარულად მithumetes ძიძულების მსხვერპლად თუ აღიარებული რაღაცა მოითხოვოს იქიდან და პრაქტიკულად ისეა რაღაც გადაკეტილი აქ სამართლებრივი ბარიერები და ნორმატიული ბაზით რომ ეს იმხელა სირთულეს წარმოადგენს აი ეს არაა უმნიშვნელო ეს არა ამ სფეროში უმნიშვნელო საკითხი იმიტომ რომ ყველაფერი მაინც რაღაც ეკონომიკურ ბაზისზე დგას და ადამიანს არსებობა ჭირდება ძალიან ბევრიც ვერ მოდის იმიტომ რომ ჩაკლული აქ შრომა და გარჯა და ჯაფა აქ ასე ძალიან დიდი გაწეული და საუნ უნდა წავიდეს ვერსად ვერ მიდის ანუ აი ეს კომპენსაცია იგივე უფლება შრომის უფლებასთან დაკავშირებით ვინ უნდა გადაწყვიტოს შრომის უფლებასთან დაკავშირებული საკითხები ჩვენთან აუცილებლად უნდა განვითარდეს პროფკავშირები თუ პროფკავშირები არ წავიდა მაგრამ არა ისეთი ჩვენ რო გაგვიგონია რომ ეს ტურისტული საგზური უნდა მისცეს ლებარდეში ვინმეს არამედ რეალური შრომითი უფლებების დაცვისკენ ნამდვილად შრომითი უფლებების დაცვისკენ მიმართული პროფკავშირები უნდა გქონდეს რომლებიც უნდა დაიცვან შრომითი უფლებების არასამთავრობო სექტორმა არასამთავრობო სექტორი აუცილებლად ხელს შეუწყობს ამას დაეხმარება ყველანაირად გამართული ვერ ვიტყვით რომ ძალიან ძლიერად არის წარმოდგენილი და რაღაცა ქმედით ვერ თამაშობს იმ უფლების დამცველის როლს რომელიც უნდა ითამაშოს ეს არის უზარმაზარი ძალა ნებისმიერ ქვეყანაში პროფკავშირებს ანგარიშს უწევს აგითხრათ ახლა ნებისმიერი ქვეყანა რო ავიღოთ განვითარებული და ნორმალური ქვეყანა იქ მოწინავე პოლიტიკური პარტიები უწევენ ძალიან სერიოზულ ანგარიშს პროფკავშირებს ადამიანების მოხსნა ადამიანების შრომითი უფლებების შელახვა პრაქტიკულად შეუძლებელი გახადა განვითარებულ ქვეყნებში პროფკავშირები რა თქმა უნდა, ნუ ჩემი პირადი აზრიც არის, რომ ნამდვილად არ აქვს სამწუხაროდ ეს რეპუტაცია პროფკავშირებს, რაღაცა ბიუროკრატიულ მექანიზმად უფრო აპარატად უფრო ჩანს, რომელსაც ხო ის რომ უნდა ჩატარდეს მაგალითად იმაში სადმე საჯარო სამსახურში ისა რა ქვია რეორგანიზაცია კანონი გულისხმობს რომ უნდა იყოს კომისიაში ხო თორსტენ პროფკავშირის წარმომადგენლები და არსებობს ამი კი კონკურსების დროსაც როგორც ვიცი საჯარო მოხელეების ბატონ თამას თქვენთან ვარ იგივე კითხვით როგორ შეაფასებდით ვითარებას უფლებებთან დაკავშირებით და არასათანადო ნორმატიული ბაზაც ახსენა ბატონ მაკახამ პრობლემები გვაქვს ამ მიმართულებით აი ამ ხრივაც რა ბარიერებია იქნება კი ბატონ რა თქმა უნდა უფლებები ნაწილობრივ რაღაცა სფეროში შეიძლება ვთქვა არის დაცული მაგრამ რა თქმა უნდა ბევრი პრობლემები გვაქვს და ბევრი პრობლემები იჩენს თავს როდესაც უშუალოდ მათთან გვაქვს შეხება. ნუ მაგალითად თუ გინდ საარჩევნო უფლება, ნუ დეკლარირებულად თორსა შევხედავთ ამას, რომ თითქოს საარჩევნო უფლებები დაცულია. ნებისმიერი ადამიანი არჩევნების დღეს მიდის უნასთან, კითხვაში ღებულობს მონაწილეობას, მაგრამ მოდით შევხედოთ საკანონმდებლო ხასიათის რასთან გვაქვს საქმე. მისი არჩევანი საბოლოო ჯამში თქვა როდესაც ახლა საპარლამენტო არჩევნები მოდის 2020-ში ხო დღეს არსებული ესე იგი საკანონმდებლო რეალობიდან გამომდინარე მისი არჩევნები პირდაპირ ადეკვატური არ არის პარლამენტში არჩეული იმ რაოდენობისა რომელსაც ის მისცემს ხმას რაზე მაქვს საუბარი მაყურებლისთვის რომ უფრო ნათელი იყოს პროპორციული სისტემა და მაჟორიტარული სისტემა შერეული, როდესაც გვაქვს, რაც არსებული დღევანდელი საკანონმდებლო რეალობა გვაქვს. მოდი ძალიან მარტივად რა ვიყოთ, თუ კი ყველგან ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა საარჩევნო, ასე ვთქვათ, ოლქში 51% მიიღო, როგორც მაჟორიტარმა, ასევე ვთქვათ, იგივე პროპორციული სიით, ხო?
ჩვენ კი არ მივიღებთ თქვაც პარლამენტს 51%-ით დაკომპლექტებულს ერთი თქვათ რომელიმე პოლიტიკური პარტიით. არამედ მივიღებთ რეალურად იმ 150 პარლამენტის წევრიდან ამ შემთხვევაში ეყოლება დაახლოებით 115-113 ადამიანი 150-ში და ღებულობს საკონსტიტუციო უმრავლესობას. აი ეს თქვათ ის პარტია რომელიც თქვათ მხოლოდ და მხოლოდ 50%. კიდევ ალესია როდესაც 50%-საც არიღებს, მაგრამ იგივე შემთხვევაში შეიძლება საკონსტიტუციო უმრავლესობა მიიღოს. აქ არც საარჩევნო კომისიების ბრალია, არც თქვათ პიროვნებების ბრალია, ის ცალკე პრობლემაა, თუ კი სადმე კიდე დარღვევები ხდება და თვითონ კონკრეტულად ეს ცალკე პრობლემაა, ცალკე ის არის, მაგრამ კანონმდებლობა უშვებს თავად ამ ხარვეს ამ დონემდე, რომ იდეალურად ჩატარებულ თქვათ საარჩევნო პროცესშიც კი შედეგი შეიძლება დარჩეს არაადეკვატური. ანუ რეალურად მიიღო 40 არახას ხო მოხალხეთა არჩევანს იმას მოხალხეთა რეალური რამდენსაც დაუჭირა მან მხარი იმდენი არ იქნება ადეკვატური. რა თქმა უნდა ცვლილებები უნდა შევიდეს უნდა ცვლილებები რა თქმა უნდა კანონმდებლობაში ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ გარდა საარჩევნო უფლებისა და უშუალოდ ამ მოგახსენებთ თუ გინდ იგივე სიტყვის თავისუფლება მოგეხსენებათ აჭარის ტელევიზიის მიმდინარე მონენებთან დაკავშირებით იცით რა მედიის თავისუფლება დემოკრატიის ერთ-ერთი წინაპირობა და ერთ-ერთი თუ კი ჩვენ გვინდა დემოკრატიული სახელმწიფო შექმნა და გქონდეს რა თქმა უნდა თავისუფალი მედია, რა თქმა უნდა სიტყვის თავისუფლება, რა თქმა უნდა გამოხატვის თავისუფლება, ადამიანს არ შეიძლება შეეზღუდოს ეს თუ კი ჩვენ დემოკრატიაზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა. და როდესაც ჩარევა ხდება თქვა სარედაქციო პოლიტიკაში, უხეშად, როდესაც რეალურად ერთი ადამიანი წყვეტს ამას ყველაფერს თუ როგორ ხო ერთ პიროვნულად და თუ რა უნდა წარმოაჩინოს თქვა ჟურნალისტმა და რა არა ამჟამად ცენზურასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა სიტყვის თავისუფლება ვერ იქნება და ესეც დიდი პრობლემას წარმოადგენს დღევანდელ რეალობაში. იგივე დისკრიმინაცია თუ გინდ დისკრიმინაცია სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა სახით, რომელსაც ჩვენ ვაწყდებით და განათლების სისტემაც ავიღოთ. თავის თითქმის ბევრ შეიძლება ითქვას ამასთან დაკავშირებით. კითხვა და მე ბატონ კახანაც მინდა იგივე კითხვა და უსვან. რამდენად ხშირი არის შემთხვევები და ალბათ თქვენი პროფილის პრინციპში ეს არის, უბრალოდ მაინტერესებს სპეციფიკა და სირთულე ამ ყველაფრის ადამიანები, რომლებიც დგანან სისტემის პირისპირ, ანუ სისტემასთან აქვთ პრობლემა, სახელმწიფოსთან აქვთ პრობლემა და არა დავშვით, ანუ ეს არ ეხება ცხადია კერძო დავებს. სწორედ ჩვენი ორგანიზაცია სწორედ ამ კუთხით მუშაობს, აი კერძო დავებთან დაკავშირებით ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ კონსულტაციებით შემოვიფარგლებით და შესაძლებელია მხოლოდ თქვა სამართლებრივი დოკუმენტი მოუმზადოთ მაქსიმუმ შემთხვევაში, როდესაც კერძო დავები არის და თუ კი მაგალითად ხედავთ რომ ვიღაცას სოციალურ დაუცველ პირს ეხლა უკანასკნელ საცხოვრებელ ადგილს საცხოვრებელს არ ართმევენ და რაღაც ისეთი არ ხდება. აი სწორედ სისტემა როდესაც ებძვის ადამიანს თუ და ადმინისტრაციულ მასთან გვაქვს სახე, რომელსაც საქმე და რომელსაც მას არ შეუძლია სამართლის პოვნა, სწორედ აქ ჩვენ ყოველთვის უკვე მას უწევთ სასამართლოში წარმომადგენლობას და ვეხმარებით. სხვა შემთხვევაში იგივე ეს შეიძლება სხვადასხვა იყოს, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად წინასწარ ამას იმიტომ გეკითხებით რომ დღესდღეობით მიმდინარეობს როგორც ჩანს რა მიმართულებით უფრო გვაქვს პრობლემები სახელმწიფო გვაქვს როგორც შრომითი საკითხი მაგალითად დისკრიმინაცია პოლიტიკური ნიშნით მაგალითად იგივე ჯანსაღარემოში ცხოვრების უფლებასთან დაკავშირებით როდესაც ადამიანთა პირთა ჯგუფს აწუხებს თქვათ გარკვეული პრობლემა და სასამართლოში თქვათ ეხმარებით ჩვენ არა მარტო მას სასამართლოს წარმომადგენლობას ვეწევთ, ასევე საადვოკაციო კამპანიებსაც ვახორციელებთ, მოქალაქეთასვით ან მაყურებლისათვის რომ უფრო მარტივად გასაგები იყოს, საადვოკაციო კამპანია ცოტა განსხვავებული საკითხია და ეს არის მაგალითად, როდესაც საზოგადოების წევრებს, პირთა ჯგუფს ეს შეიძლება გეოგრაფიული არეალით იყოს განპირობებული ან კიდევ რაღაცა
ჯგუფი, რომლებიც თქვათ რაღაც საერთო მიზნებით და მისაღწევად რაღაცა პრობლემას აწყდებიან, მოდიან ჩვენთან დასახმარებლად და ვეხმარებით მათ არა მარტო თქვათ კონკრეტულად სასამართლოში წასვლის გზით და თქვათ იგივე კონსულტაციებით, არამედ უშუალოდ უწერთ თქვათ განცხადებებს, ვაძლევთ მიმართულებას, გზას, ჩვენი მხრიდან თქვათ იგივე ადმინისტრაციული ორგანებს მივმართავთ და ვეწევით საადვოკაციო კომპანიებს. ხო, ნუ შეიძლება არ იცოდეს. როგორ შეიძლება რომ თქვენ დაეხმაროთ, ეს არის ის ყველაფერი, რა ტიპის დახმარებასაც თქვენ მიიღებთ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან. კვირის ნებისმიერ დღეს პარასკევს გარდა ხო როგორც ნუ შაბათ-კვირა რა თქმა უნდა დასვენება, ნუ პარასკევს უბრალოდ მოქალაქეთა მიღება არ არის, იმიტომ რომ შიდა სამუშაოებს ვასრულებთ. ნუ სხვა დღეს რა თქმა უნდა ნებისმიერ დროს და კონსულტაციები შეიძლება რა თქმა უნდა როგორც პირადი ოფისში ადგილზე მოსვლის, ასევე სატელეფონო კონსულტაციები და გვაქვს გასვლებიც. ბატონო თამაზ, როგორ მთავრდება ხოლმე თქვენს მიერ ადვოკატირებული არ ვიცი ამას რამდენ სწორად ვამბობ საქმეების სასამართლოში. ანუ მინდა რისი კითხვა. რიტორიკულად რო ვიკითხოთ, რამდენად არის დღეს ქართული სასამართლო სამართლის მიღწევის ადგილი? ნუ, შესაძაც ეჭვი რომ სასამართლო არ არის სამართლის მიღწევის ადგილი, მაშინ უკვე დიდ პრობლემასთან გვაქვს ხოლმე საქმე სწორედ და ესეც სწორედ არის ის მიმართულება, რასაც სახელმწიფომ პირველ რიგში უნდა მიაქციოს ალბათ კი არა ყურადღება, იმიტომ რომ დამოუკიდებელი სასამართლო ეს არის გარანტი დემოკრატიული სახელმწიფოს. თუ დამოუკიდებელი სასამართლო არ იქნება, ამ შემთხვევაში ვერანაირ გზას ვერ ნახავს ადამიანი და ეს გამოიწვევს ინდეპენდენტისას, ნიჰილისტსაც და ყველა იმ პრობლემის სათავეც შეიძლება გაჩნდეს. როდესაც პრობლემის წინაშე ვდგევარ, სად უნდა მოვაგვარო ეს? ქუჩაში თუ სასამართლოში? ცივილიზებული ფორმით და იმ ფორმით, რასაც წარმატებული ქვეყნები აღწევენ. მივდივარ სასამართლოში და იქ უნდა დამხვდეს აბსოლუტურად დამოუკიდებელი და კვალიფიციური მოსამართლე, რომელიც მიიღებს გადაწყვეტილებას და თუკი ჩაგვრელი, თუკი მაგალითად რომელიმე სახელმწიფო ორგანო არის დამნაშავე, უნდა თქვას რომ ეს სახელმწიფო ორგანოა დამნაშავე და მის შესაბამისი კომპენსაცია რამდენად ხდება თვითონ ხასთი მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი მოსამართლეების სასამართლოში რა სიტყვით ამ სისტემაზე ან რაღაცა კაფკას პროცესის ვარიანტი ხო არ ვართ, როდესაც საქმე გვაქვს ხოლმე სასამართლო სისტემაზე, როდესაც თქვენს კლიენტებს აქვთ ხოლმე საქმე აქ. საერთოდ როგორი რამეც ერთ რამეში ყავთ დარწმუნებული, რომ არც ერთ მოსამართლეს ცუდი გადაწყვეტილება არ უნდა მიიღოს და ყველას უნდა იყოს, რომ მართლა მიუკერძოებელი და სურვილი აქვს, რომ მართლა სამართალმა იზეიმოს. უბრალოდ ახლა როგორ უნდა ითქვას, ეს დაცვა უნდა ყველაფერს რა. ყველაფერს დაცვა უნდა და მათ შორის დაცვა უნდა იმ ღირებულებებს, რომელიც ჩვენ გვაქვს. და პრაქტიკულად, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ სასამართლოზე, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ პრაქტიკულად სასამართლოს ხელშია ჩვენი მომავლის ბედი. აი როგორი იქნება ჩვენი ქვეყანა მომავალში, თუნდაც ის რომ რამდენად ეკონომიკურად ძლიერი ვიქნებით ჩვენ, თუნდაც რა თავისუფლებები, რომლებსაც რა ვიცი, ზოგი აფასებს თუ ზოგი არ აფასებს და როგორი ურთიერთობა იქნება შიგნით ამას აქვს. ამასთვის აქვს პრაქტიკულად ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა. ვისაც აქვს კარგი სასამართლო, მას აქვს კარგი ქვეყანა. და ახლა დღეს რა მე მაგალითად ჩემი მოქმედების სფერო არის ადმინისტრაციული სამართალი და სამოქალაქო სამართალი და ამ სფეროში მეტლაკლებად ნორმალურია, მაგრამ ახლა რაცაც მე უყურებ და რაც მეცვის სისხლის სამართალში ეს სისხლის სამართლის მიმართულებით ეს რა თქმა უნდა არ არის თლაც სასურველი. როგორი რამაა, იცით, თავარი არის ჩვენ ყურადღებას არ ვაქცევთ მოქალაქეების შინაგან რწმენას. მაგალითად, ჩვენ ყურადღებას უნდა მივაქციოთ სასამართლოს ჯერა თუ არ შეჯერა მოქალაქეებს. წეგან ბატონი თამაზი ამბობდა არჩევნებზე საუბრობდა. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი შინაგანი რწმენა ჯერავდეს, რომ არჩევნები ჩატარდა ისე, როგორც უნდა ჩატარებულიყო და არ მომაჩეჩონ ხელში ცნობა ყველა არჩევნების დამთავრების შემდეგ, რომ არჩევნები იყო კარგი. ის ცნობა ამ ქვეყანას არ დაიცავს.
ვინ მტერი რომ მოადგეს ისევ პირობითად რა ტანკს ცნობა არ გააჩერებს ტანკს გააჩერებს ჩვენი ქვეყნის მოქალაქე შინაგანი რწმენა რომელიც დაიცავს ამ ქვეყანას და როცა გარემო არის აბსოლუტურად ყალბი და აბსოლუტურად ყველა პრობლემას რო გაყვეთ საბოლოო ჯამში მიხვალთ არჩევნების გაყალბებასთან რა არჩევნების გაყალბება აი ნებისმიერ სფერო იგივე განათლების სფეროში რაც ჭირს ჩვენ იგივე სამართალდამცავი სფეროში რა პრობლემებიც გვაქვს ნებისმიერი კუთხით საიდაც არ უნდა წავიდეთ ჩვენ ბოლოს და ბოლოს ამის თავი არის მაინც საარჩევნო უფლება ადამიანის და რა ვინმე არის მგრძნობიარე ჩვენი აზრისადმი თუ არა ახლა დღეს უცნაური პროცესები მიდის მაგალითად აღმოჩნდა რომ არც ჩვენ გვეგონა რომ ჩვენი აზრი არ აინტერესებდა კონკრეტულად ხელისუფლებას მაგრამ აღმოჩნდა რომ ასევე არ აინტერესებდა არც სხვისი აზრი ანუ თავარი არის რომ მე ჩემი მედია მე რაში მჭირდება რომ მივაწოდო ხელისუფლებას ჩემი მოსაზრება ჩემი აზრი და იმისთვის ეს თუ გაუგებარია მაინც პრაქტიკულად რა გამოდის ეს აფეთქების თოლფასია მე ასეთ პირობებში მომუშავე მედია საზოგადოებას პრაქტიკულად ამზადებს რევოლუციის თქმა მე ვამბობ ხო აი თუნდაც დღეს რასაც აი ხო კი ბატონო გამოდის ხალხი რომელიც ხარჯურდეს აჭარის ტელევიზიას და ვიღაცა ეს არ გაითვალისწინა სერც საზოგადოებრივი აზრი ოდიშ და ფეხებს დაიგდა და მაინც გააკეთა ის რაც გააკეთა რა გამოვა ამით გაიზრდება ის წვეხი ის დაპირისპირება ის წნევა რომელიც დღეს მოქალაქეებს და ხელისუფლებას შორის სახელმწიფო შედგება ორი მნიშვნელოვანი რამისგან ესაა მოქალაქეები და ესაა ხელისუფლება ამ კონფლიქტს ვერ ავწთით სულ პრობლემას გვიქმნის ჩვენ ქვეყანაში ყოველთვის პრობლემას გვიქმნის ჩვენივე ხელისუფლება რომელიც პრაქტიკულად ყოველთვის მოდის სიყალბით და მე სულ ყველა გამოსასახლებელი გვირჩება მისი იმიდან რა ქვია არავის არ უნდა გამოვიდეს ცნობილი გამონათქვამია რომ ყოველი ერიო თუ ხალხი ღირსია იმ ხელისუფლების რომელიც ყავსო ეს ხელისუფლებები ნუ ისე ირიბად როგორც ბატონი თამაზი საუბრობდა თუ პირდაპირ მაინც ასე თუ ისე ჩვენი არჩეული ერთი რამე მინდა ვთქვა რა რა ვიცი თქვენ 9 აპრილი გახსოვთ თუ არა იქ ხალხი გამოვიდა და ტანკ ჯოხს ურტყამდა და მე ყველაფერი გაკეთდა იმისთვის რომ ის ხალხი რომელიც ბრძოლობდა ომობდა ჩვენი ქვეყნის მომავლისათვის საქართველოს თავისუფლებისათვის დღეს დაყვანილი ყავთ 10 ლარზე და 20 ლარზე და ერთოვანი პურიცკიცა და მოსახლეობის სიღარიბე, მოსახლეობის სიდუხჭირე, მოსახლეობის გაუნათლებლობა, მოსახლეობისთვის შექმნილი უკიდურესი პრობლემები დღეს არის პრაქტიკულად ამაზე გადის ხელისუფლებაში დარჩენის, რა ქვია რა, ესა ხელისუფლებაში დარჩენის ერთ-ერთი საშუალება და რას ლაპარაკობ ჩვენი მე რა ვიცი ხა სხვათა შორის როგორი რამაა იცი ძალიან ძველი ფანდია რომ ხალხს უნდა ეგონოს რომ ეს არის ცუდი და მაშინ უნდა დავარწმუნოთ ჩვენ ვიღაცამ უნდა დაარწმუნოს რომ ხალხი არის ცუდი ხალხი იმსახურებს უარეს ეს სხვათა შორის არის ძალიან საშინელი ინფორმაციული ვირუსი რომელიც გაშვებულია და ყველა ჩვენ ერთმანეთს უთქისებთ რომ ჩვენ ვართ ცუდი ჩვენ არც სხვაზე ცუდი ვართ არც სხვაზე უკეთესი ვართ ჩვენ ვცხოვრობთ უბრალოდ არაადამიანურ პირობებში დღეს უმძიმეს პირობებში ვცხოვრობთ აგია ჩვენი განსხვავება რა ვიცი აბა ძალიან ბევრი გარეში და ფაქტორი მე დარწმუნებული ვარ იმაში რომ ყველაფერი კარგად იქნება მაგალითად ну პრაქტიკულად ამას არ უნდა დაჭირდეს ოღონდ რაღაც სისხლისღვრა და რევოლუციები და 1000 ჯანდაბა და უბედურება იმიტომ რომ ერთი რამის იმედი მაქვს ის ახალგაზრდობის მომავალი თაობის რომელიც სხვანაირად აზროვნებს სხვანაირად უყურებს აბსოლუტურად ყველაფერს და იმედი მაქვს რომ რაღაცა ფორმით ეს ხალხი გადაჭრის ამ პრობლემებს უსკულს ორი ნახტომით ვერავინ ვერ გადაახტევს და გამორიცხული ჩვენ ყველა პრობლემებს მათ შორის ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით რაც გვაქვს ერთი სათავე ეს სახელმწიფო არის ყალბი ჩვენი ნორმატიული ბაზის 90% არ მუშაობს ჩვენი საკანონმდებლობა დღეს დაკავებულია კანონმდებლები დაკავებულია იმით რომ მოახდინონ მაგალითად რაღაც ნორმატიული ბაზის იმპლემენტაცია ჩვენს ნორმატიულ ბაზაში და არის საუბარი როდესაც ურემს უნდა კონდეს მოხროჭი იქ რაღაც უცნაურ რაღაცებს დამჯდარი და საფლავება თუ ამდგარი რაღაც ამ დაგვარ რამებზე გადართული ანუ
ჩვენ ნორმატიული ბაზა დღეს არ პასუხობს იმ მოთხოვნებს, რომელიც გვაქვს ჩვენ. მაგრამ სისხლის სამართალზე ვლაპარაკობთ ჩვენ გვაქვს ურთულესი კანონმდებლობა ამ სფეროში, რომელსაც ჭირდება ძალიან ბევრი სპეციალისტი და საკმაოდ სერიოზული ფული დაფინანსება, რომ რა თქმა უნდა, რომ იქ უტყუარი მტკიცებულებები უნდა იყოს მოპოვებული. მტკიცებულება, რომლითაც მე ციხეში უნდა ჩამაჯინო, თავისუფლება უნდა ავიღოთ, უნდა იყოს უტყუარი და არა ისეთი, როგორც ახლა. ეს სერიოზული პრობლემა. რანაირად უნდა შევძლოთ ეს ჩვენ პრაქტიკულად ისეთ პირობებში, როდესაც სამწუხაროდ შევდივართ ღრმა პოლიტიზირების იმაში, რა ქვია, ეტაპზე რა. არ შეიძლება ჩვენ ყველამ უნდა მიხდეს რაღაც გარკვეული ვალდებულება გააჩნია ამ ქვეყანას. მე მაგალითისთვის გეტყვით, რომ ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ ამ ქვეყანას პატრონი არ ყავს, ის თვითონ აღიარებს, რომ მას ამ ქვეყნის პატრონობა არ უნდა. არ შეუძლია იგი ეძებს ბატონს ვიღაცას, რაღაც მეფეს თუ მეფის ნაცვლად თუ ასე შემდეგ. ეს ქვეყანა არის ყველას და ყველამ უნდა მიხედოს, ახლა არის კოლექტიური პასუხისმგებლობაზე საუბარი და ზუსტად ამას აკეთებს ამ კოლექტიური პასუხისმგებლობის გრძნობას აჩენს ეგრეთ წოდებული NGO სექტორი. ამაზე მინდა ვკითხო ბატონ თამაშ, ჩვენს პროექტს ყველა შორის ეს ქვეყანა შენია ქვია და ესე ძალიან სიმბოლური არის. შინაგან რწმენაზე საუბრობდა ბატონ ნიკახა და სხვა უამრავი მძიმე შეფასებაც გააკეთა სამწუხაროდ რა რეალობაც გვაქვს ქვეყანაში. იქნებ ვისაუბროთ თქვენი ხედვის შესახებ ამ ყველაფერში როგორი არის სამოქალაქო სექტორის როლი. თუნდაც ან მართლაც ადამიანები რომ გამოვიდნენ ნიჰილიზმიდან და მეტად დაიჯერონ, თუნდაც არასამთავრობო სექტორის, თუნდაც სახელმწიფოსი, თუნდაც უკეთესი მომავლის და ასევე სისტემური ძალიან დიდი ხარვეზებთან მიმართებაშიც, რომელსაც ახლა ხანსაუბრობთ. კი, მოგეხსენებთ არასამთავრობო სექტორი დიდი ხანია მუშაობს, გარკვეული ძვრები, რა თქმა უნდა, არის ამ საკითხთან დაკავშირებით, ახლა რომ შევადაროთ დღევანდელი დღე, თუ გინდ 20 წლის უკანდეს, 10 წლის უკანდეს, გარკვეული ცვლილებები არის და საზოგადოებაში უკვე შეინიშნება ასე ვთქვათ ნათელი გამოვლინებები და გვაქვს ცალკეული ფაქტები, შემთხვევებიც, გააქტიურებული ვთქვათ საზოგადოება გარკვეულ ნაწილში. თუმცა ახლა ვთქვათ, რომ ყველაფერი კარგად, რა თქმა უნდა, აქედან შორს ვართ და კვლავ რჩება ეს პრობლემები, რასაც ნიჰილიზმი და ინდეპენდენტიზმი ქვია, რასაც ვთქვათ საზოგადოებაში ჯერ კიდევ ასე ვთქვათ დაუწმუნებლობა ქვია საკუთარი ძალის შეგრძნების. მათ ვთქვათ და იმპულსურიც არის. რაღაცა მომენტში იგრძნობს საზოგადოება საკუთარ ძალებს და აქტიურდება რაღაცა მომენტში მერე ისევ ცხრება ეს. არ ვიცი, ალბათ ყოველ შემთხვევაში 9 წელიწადში ერთხელ ხდება. კი ბატონო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც წინსვლა არის, მაინც არის რაღაცა წინ გადადგმული ნაბიჯები. გარკვეულწილად კი ბატონო, აი სწორედ აი მონიტორინგის შემდეგი ხელის ასე ვთქვათ ხელისუფლება ხო ხელების დამიბანი აღარ არის აბატონო აგირჩია და ეს არ არის აქ აუცილებელი არის ყოველ წუთს ყოველ ჟამს ასე ვთქვათ მონიტორინგი ჭირდება ხელისუფლებას იმიტომ რომ ყველა ადამიანი როდესაც ალბათ მიეცემა რაღაც განუსაზღვრელი ძალაუფლება იმდენად დალაბირინთებულია ჩვენი ხელისუფლება იმაში რომ მონიტორინგი ჩაატაროს ჩვეულებრივ მოქალაქეებს. კი არა, რთულია ფანტასტიკი სფეროდა. მესმის, მაგრამ მოქალაქეებმა უნდა იაქტიურონ თავიანთი პრობლემის გადასაჭრელად და ჩვენ არასამთავრობო სექტორი სწორედ ამიტომ ვართ დავეხმარებით რომ ამ ლაბირინთებში გავაკვლევინოთ და გზაზე დავაყენოთ, მაგრამ მათი აქტიურობის გარეშე ძალიან ძნელია. მე არაერთი შემთხვევა მაქვს თუ გინ დღეს მიმდინარე პროცესებისა, როდესაც ვთქვათ ერთი და იგივე სოფელში სოფლის წარმომადგენლობა მოვა ჩვენთან, გთხოვს რომ დავეხმაროთ ამ საკითხში, მივდივართ მათთან, ხდება მე სოფლის შეკრება და ვხედავთ რომ სოფელი რატომაც ერთიანი არ არის. იქ არის
გარკვეული დაპირისპირება ურთიერთ შორისაც. ცოტა რთულია ამ შემთხვევაში გაარკვია ახლა ეს ბოლშევიზმის და მონშევიზმის იმასაც ხო არ ვიქნებით რომ აუ იცით რა 100 კაცი ამას ემხრობა და 80 იმას და თავარი მნიშვნელობა მაგია ეს განსხვავებული საზრეების ადამიანების გაერთიანება. კი ბატონო, განსხვავებული ადამიანების გაერთიანებას, მაგრამ ნუ არ მაშინ ერთ მაგალითსაც გეტყვით რა. ერთი ადამიანი, როდესაც სოფელში შეკრებაზე ვარ და საუბრობთ, ამ სოფლის რაღაც ჯანსაღი გარემოსთან დაკავშირებული პრობლემები იყო, საუბრობს და ერთი ადამიანი მეუბნება ესეთ რაღაცას. ნუ ჩასულები ვართ, შევხვდით მოსახლეობას. ეს ოზურგეთში ხდება თუ კი ბატონო, ოზურგეთში ხდება ერთ-ერთ სოფელში, არ აქვს ახლა მნიშვნელობა და არ დავაკონკრეტებ ეგნებულად და მეუბნება იცით რა, თუ თქვენ დაადგენთ რომ ეს მართლაც მავნია, მე თქვენ გვერდში დაგიდგებით. რაც მე მიდგება, ესე იგი ის გვერდში თურმე. მე მისული ვარ რომ მას დავეხმარო, როგორმე იქნებ ეს პრობლემა რეალურია და მისი მენტალობა აქეთ არის და აქეთკენ არის მისული რომ მე მეხმარება, რატომ მას ესე გონია მას. არამედ ეს მისი საქმეა, მისი პრობლემა უნდა გადაიჭრას და მე ვეხმარები, ხო? მოიკვია, საიდანაა ეს ნიჰილიზმი? აი საიდან მივედით? აი მე გითხარით, ჩემი საწყისი არის მაგალითად, შეიძლება უფრო შევიდა, მაგრამ ქართული თანამედროვე სახელმწიფოებრივი არის იწყება 9 აპრილიდან. უფრო მანამდეც, მაგრამ რაღაც მნიშვნელოვანი ეტაპი. ჩვენ იმდენად დეგრადაცია განვიცადეთ იმის შემდეგ, მე მახსოვს 11 აპრილს გამართული 10 აპრილს ოზურგეთის ცენტრალურ მოედანზე ძალიან დიდი მიტინგი. და შემდეგ ფეხით წასული ხალხი შემოქმედის მონასტერზე, სადაც აღმართში მოდიოდა ენერგია, უზარმაზარი, მოდიოდა კოჭლიც, ყავარჯნითაც, მასწავლებელიც, პოლიციელიც. ხალხი იყო, რა ვიცი, რა გითხრათ, აი შეკრული. შეკრული რაღაც ჩვენ საერთო ღირებულებები გავიჩნდა. მქონდა უბრალოდ გავიცანით ერთმანეთი, პრაქტიკულად მაშინ გავიცანით. ჩემი გონა და მე ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ აი ეს უზარმაზარი ენერგია, უზარმაზარი შესაძლებლობები, აი ეს ყველაფერი გამქრალიყო და დავსულიყავით იმ დონეზე დღეს, რომ ვიძახით, რომ აი თავრობაც არ გვეკუთვნის, რომ აი ეს საინტერესო ერთი კითხვა გამიჩნდა ახლა თქვენთან, ბოლოს წინა კითხვა არის ჩემი და დავამთავრებთ ამით გადაცემას. ახსნით 9 აპრილის პერიოდში ეს მუხტი საყოველთაო რაც იყო მოსახლეობაში. ჩვენ ხო ხშირად ვუწუნებთ ხოლმე ჩვენს თავს და ჩვენს საზოგადოებას, რომ აი ჯერ კიდევ საბჭოთა საზოგადოება ვართ, რომ გავლენების ქვეშ ვართ, ისევ რუსული გავლენების ქვეშ და ამიტომაც სახელმწიფოს საკუთრებად ვერ აღვიქვამთ, ჩვენი რო არის ეს ქვეყანა ეს არ ვიცით. მაგრამ ავტორიტარიზმის დღესაც ავტორიტარიზმის პრობლემა გვიდგას. 9 აპრილის პერიოდში მობილიზებული ადამიანები ხო კიდევ უფრო ახლოს იყვნენ საბჭოთა პერიოდთან, თუმცა აბსოლუტურად ეროვნული გრძნობით იყვნენ გამსჭვალ აი რაფერი რაღაცაა, იცით? ეს იყო ხალხი, რომელიც რაღაც რაღაცა ცვლილებისკენ იყო. რაღაცის შეცვლა უნდოდა, შეცვლა დაბრუნება, ანუ რაღაც ძალიან დიაც იყვნენ შეჯიდებული. ახლა ის რომ მე მაგალითად მინდა გითხრათ, რომ ეს იდეა ხო არ გვაკლია ხანამ არა, ჩემი აზრით როგორი რამაა, იცით? აი კიდევ ერთხელ ახლა სულ არ მინდა სულ ამაზე მაგ თეორიაზე, რომ ისევე მივდივართ არჩევნებთან, რომ ადამიანებს არ უნდა ეგონოთ, რომ მათ რაიმე შეუძლიათ. მათ რაიმე შესაძლებლობები არის. საზოგადოების ძირითადი ნაწილი დღეს არის დემორალიზებული, მთლიანად და თვლის, რომ ამ ქვეყნიდან არაფერი არ გამოვა. თუ ამ ქვეყნიდან არაფერი არ გამოვა, მაშინ რაც გინდა ის ყოფილა. დაახლოებით ამნაირია მირბის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ქვეყნიდან. სხვათა შორის მაქვს ძალიან ურთიერთობა კლიენტი მაქვს ბევრი მათ შორის. და ძალიან ბევრი, იმიტომ არ მიდის, რომ ფული უნდა, არა, ან რაღაც ეკონომიკური პრობლემა. ძალიან ბევრი მიდის, იმიტომ რომ უნდა წავიდეს უბრალოდ. უნდა იმ ფსიქოლოგიურ პრობლემებს გაშორდეს, იმ სტრესს გაშორდეს, რომელიც ოჯახში აქვს, თუნდაც პირადად და იმ აუტანელ მდგომარეობას, რომელიც დღეს ამ ქვეყანაში არის საქართველოს მოქალაქეებისთვის შექმნილი აუტანელი პირობები. მინდა გითხრათ, აგირო აუც ახლა ძალიან ბევრი ადამიანს ხვდები მეც და თამაზის და შეიძლება ადამიანი ვერ გიხსნიდეს რა სჭირს, მაგრამ ოდესაც ასეც ხედავ 10 და 15 ხვდები, რომ ეს ძალიან სერიოზული, ძალიან ძიმე ზემოქმედების ქვეშ ადამიანები და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს ყველაფერი ჩემი აზრით დაკავშირებული არის იმ საარჩევნო უფლებასთან, რომ მათ არ კონდეს ზუსტად ის პროტესტის გზნობა, რომელიც თუ დააგვირდით თქვენ ახლა გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებით პოლიტიკურ პარტიებს პრაქტიკულად ხალხი ვერ გამოყავს ქუჩაში. უჭირს ძალიან უჭირს. მაგრამ
არის შემთხვევა რაღაც უცებ რაღაც ძალიან განსაკუთრებულ საზოგადოებაში მე არ ვიცი ხა დატომ რა მოხდა მაგალითად გასაგებია რა მოხდა იგივე გავრილოვის გამეს რა მოხდა საზასარალიძის მხარდასაჭერად აი მაგალითად ბათუმში იყო შემთხვევა როდესაც პატრულმა გააჩერა ვიღაც კაცი რომელიც აფთიაქში წამლის ყიდვა უნდოდა და რამხელა პრობლემა აყო ანუ პრაქტიკულად საზოგადოება დღეს გამოდის რაღაც ძალიან მნიშვნელოვან პრობლემაზე რაღაც სპონტანურადაც ვერ დაარქვი ბუნებრივია აგი იმიტომ რომ ბუნებრივი გამოხატულება იყო და მოსალოდნელი იყო და მაინც შემორჩა ეს მაინც შემორჩა და ძირითადად არის ესენი ახალგაზრდები და ამიტომ ფიქრობ რომ ესენი გადაწყვეტენ მაგრამ უბრალოდ იმაზე დიდი მტერი ამ ქვეყანას არ ყავს ვინც საარჩევნო უფლებას უზღუდავს ადამიანებს რადგან აქედან იწყება თითქმის ამაზე ესა უზარმაზარი ცოდვა როგორც ერთის ისე ერის და ისე ოჯახის და ამ ქვეყნის მომავლის წინაშე ესა ჩემი აზრით ერთ მნიშვნელოვან საკითხია ხო ქვეყნიდან გასულ საზოგადოებასთან დაკავშირებით ძალიან გული მტკივა როდესაც ხედავთ ხოლმე ნუ დღეს ახლა ინტერნეტი რა თქმა უნდა გვაქვს საშუალება რომ გავეცნოთ თითოეული ადამიანის რაღაც ხედვებს და როდესაც წავაწყდები ესეთ რაღაცას იზით თქვენ ქართველებმა თქვენ საქართველოში ამას ვემიაღწევთ როდესაც აქედან სულ რაღაც ამდენიმე წლის უკან წასული ადამიანი ამბობს ძალიან გული მტკივა მოდით ერთად უნდა გავაკეთოთ ეს ჩემი და თქვენი არის ეს ჩვენია ყველა სადაც არ უნდა ვიყოთ ჩვენ ქართველები ან მივბაძოთ ჩვენი მეგობარი ერების და უშუალოდ ხასიათს სადაც არ უნდა იყოს საქართველოში ვინც ვართ ეს ჩვენია ეს ქვეყანა და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩვენ უნდა შევქმნათ უკეთესი მომავალი და ისე რომ რადგანაც მე შეიძლება სადღაც წავედი რამდენიმე ხნით თუ მუდმივად და ამით მე პრობლემა ჩემი საკუთარი გადავჭერი და მე ქვეყანა უკვე სხვათ მიმაჭნია ეს ძალიან დამღუპველია და ძალიან გული მტკივა ასეთი და ბოლო კითხვა მექნება ბატონ კახა ეს კითხვა მე მგონი ბატონ თამას დაუსვი წინა გადაცემაში სამოქალაქო სექტორთან დაკავშირებით არის ჩვენი გადაცემა და ამით ვასრულებთ ამ თემით ხშირ შემთხვევაში ვაწყდებით ცრუ მითებს სამოქალაქო სექტორთან მიმართებაში აღარ ჩამოთვლი გრანტჭამიები, ხელისუფლებისთან შეკრულები, ანუ ოპოზიციასთან შეკრულები, რუსეთთან შეკრულები, დასავლეთთან შეკრულები, ძალიან ბევრი ასეთი მითები ვრცელდება ხოლმე. აი, როგორ გონიათ, საიდან მოდის ეს ყველაფერი? დავშვა ძალიან ბევრი ორგანიზაციიდან. ამაზე ჩემი აზრი მე, იმიტომ რომ მუშაობდი მაგ პერიოდში. კი ბატონო, მაშინ აღარ დავასრულებ ჩემ შეკითხვას და გვიპასუხეთ. თუ გახსოვთ თქვენ შევარდნაძის პერიოდის მიწურულს ძალიან გააქტიურდა აგრეთ წოდებული ანტიკორუფციული პროექტები. შემოვიდა მაშინ ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი, რომელსაც გახსნა პრაქტიკულად საჯარო სამსახურები, ღია გახადა ჟურნალისტებისთვის, ღია გახადა საზოგადოებისთვის ეს კორუფციული სქემები, რაც მაშინ იყო, ეს იყო ძალიან სერიოზული დარტყმა არასამთავრობო სექტორიდან ამ კორუფციულ სისტემაზე. დღეს ძირითადად ამის თქმა არ ვიცი ხო რამდენად სწორია ჩემი აზრით დღეს ძირითადი დაპირისპირება მოდის ზუსტად იმ ადამიანების მხრიდან ვიზეც მოხდა ეს ძალიან მძიმე დარტყმა თორე ახლა იგი რომ ზოგადად რაღაც შეიძლება მართლაც მოხდა რომ ვინმე ან გრანტი შეჭამა და რაღაც გაკეთება. შეიძლება იყოს, მაგრამ როგორ უნდა ვუშველოთ იმას, რომ მოსახლეობას არ კონდეს უნდობლობა სამოქალაქო სექტორის რესურსი და უცნაურია იგი, რომ ეს ძალიან სერიოზული კორუმპირებული სისტემის წარმომადგენლები უძახიან იმას, რა ქვია, გრანტი ჭამის, მაგრამ ეს არის ჩემი აზრით, უბრალოდ მე იმ პერიოდში მუშაობდი, ეს იყო ძალიან მძიმე სხვათა შორის გარკვეულწილად მოუთავა კიდევაც ხელი მაშინდელ მთავრობას ამ ანტიკორუფციულმა პროექტებმა ძალიან ბევრი გახდა, მაშინ იყო ეგრეთ წოდებული ვოჩდოგები, ძალიან აგრესიული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც ძალიან აგრესიული ფორმებით იცავდნენ, ასე ვთქვათ, შემტევი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც იცავდნენ, რომელსაც სააშკაროზე გამოკონდათ ყველაფერი და პრაქტიკულად მოხდა ისე, რომ ამ რამდენიმე წელიწადში ამოიყარა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები და ხა ჩვენთან რაფერი რაღაცა იცით, აი რამეს რო დააშავებ ის კი არაა პრობლემა, იმას რო ვინმე დაწერს, ისაა პრობლემა, თორე ახლა იქ ვიღაცამ რაღაც ფული მოიპარა
ეს გაცილებით უფრო ნაკლები პრობლემაა, მე თუ დაწერა ვინმე რომ იმან ფული მოიპარა, რაღაც დააშავა, ესაც ნელი და ვინმე თუ ამაზე რაღაცას გამოებლებდა. ჩემი აზრით ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია ზუსტად ამ მითების შექმნაში, იმიტომ რომ კითხვა ადამიანებს, რომ თქვათ ეს საიდან მოდის და რატომაა, ამას ვერ აგიხსნიან, ამის ახსნა ალბათ ძალიან ძნელია და ძალიან ხშირად სხვათა შორის ამის ინსპირაცია ხდება ხელისუფლების მხრიდან. ხელისუფლების მხრიდან, რომელმაც გარკვეული პასუხისმგებლობა უნდა აიღოს ამაზე, ახლა ფაშისტები არა პირდაპირ ხო აშკარა ფაშისტები უძაბ ახლა ფაშისტზე ვარ ეს ახლა რა უნდა დაუძახო ადამიანს, რომელიც თან ცდილობს რომ რაღაცნაირად დემოკრატიულ ღირებულებებს და რაღაცის განვითარებას შეუწყოს ხელს საზოგადოებაში, რომ რა თქმა უნდა ეს არის ინსპირირებული პრობლემები არის ალბათ მე უკვე 10 წელია 12 წელია მაინც ამ სფეროში არ მოღვაწეობ პრობლემები არის ალბათ მაგრამ აქ ყველაზე უფრო ნაკლები პრობლემებია ნამდვილად ყველაზე მეც სფეროშია მაგრამ ყველაზე აი გრანტი ყლაპიაო თქვენ რომ შეადაროთ ბიუჯეტში რო ფული იყლაპება დღეს იმას რაც შეიძლება რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ 15 თუ 20000 მიიღოს წელიწადში გრანტი, მაგის საბურავი ჭირდება იმას ერთ მანქანას. ჩვენი მთავრობა როდესაც წელიწადში არ არის ეს სერიოზული. მე არ მახსოვს შეიძლება უპასუხი შეიძლება არა მაინც მაინტერესებს პასუხი ანუ ნდობის ფაქტორიც ასევე თქვენ ანუ ეს კახამ ახსენად კიდეც რომ ხელისუფლების გარკვეული შტოებსაც აქვს ამ კუთხით ასე ვთქვათ წვლილი, იმიტომ რომ როდესაც წარმოედგინეთ ახლა თუ კი მაგალითად ვოჯდოგია თქვათ ორგანიზაცია და მისი ფედებიდან გამომდინარე რაღაც აშკარებს, ამჟღავნებს და აწუხებს საბოლოო ჯამში ხო ეს ადამიანი რას ცდილობს, ანუ ფაქტიურად შექმნას ისეთი ფონი, რომ თითქოს ეს ორგანიზაციები ან არასწორს აუცილებლად ხო ან კიდევ რაღაცას თითქოს ეს არის უზარმაზარი ორგანიზაციების ხო სადღაც საიდანღაც მოსული ძალიან დიდი ძალები უნდა გებწოდეს ჩვენთან მაგალითად ერთ პატარა კორუმპირებულ ადამიანს რაღაცა დაგესხას თავზე მთელი არმია ამას იმსახურებს შენ ავტორიტეტი წერიც არ შეიძლება რომ იყოს რაღაცა საშუალო გაბარიტების ხო და ეგეც არის ხო იმიტომ რომ თითოეულ ადამიანს ასე მიაჩნია რომ მას მარტივი და პატარა ეს ვერ მოერევა ასე ვთქვათ სხვა საკითხია კიდე ისიც რომ არა ცოტა ისიც არის რომ ამ ადამიანებს ნაკლები აქვს ინფორმაცია კონკრეტულად ამ გაკეთებულ საქმეებთან დაკავშირებით შეიძლება მათ ის რაც ესმით არასწორი ინფორმაცია აქვს მიწოდებული 1-2-3 ადამიანისგან ის უფრო მარტივად ჯერათ ვიდრე სხვა და რეალობის წინაშე როდესაც დადგებიან და ხედავენ ხო ამ შემთხვევაში ხო სხვა ხდება მე ერთ მაგალითსაც ვიტყვი ერთ-ერთი საჯარო მოხელე გითხრა საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირმა იურისტთა ასოციაციას შეხვედრაზე რა თქვენ რაღაცას არაკეთებთ და თქვენს ასე ვთქვათ ვანდიჭამები ხარ და ვთქვათ სოროსის და სოროსელები როგორ არის და გადის რამდენიმე თვე ეს ადამიანი იქნა გათავისუფლების სამსახურიდან და პირველ რიგში მოვიდა ჩვენთან. არა, ნუ ამ შემთხვევაში მე რა თქმა უნდა გამახსენდა ეს ყველაფერი კი საფქენი გულში, მაგრამ რა თქმა უნდა არჩევნებში და ეს ადამიანი თქვა დავიცავეთ სხვათა შორის სასამართლოში ბიზნესამდე ვიყავით, მაგრამ ეხლა დღეს არ ვიცი მას ახსოვს თუ არა, მაგრამ მე ძალიან კარგად მახსოვს ის სიტყვა. ეს ლანძღვა და რაღაც მითების შექმნა არარეალობაში გადაგდება ადამიანების საზოგადოების არის ჩვეულებრივი მოვლენა, ანუ რაღაცა ქარბორბალასავი ტრიალებს რა ეს ყველაფერი რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს ანადგურებს. თუმცა ხანდახან მაინც მგონია რომ ამ ქარბორბალადან უფრო და უფრო მეტი ადამიანი აღწევს თავს, ანუ სამოქალაქო სექტორის მიმართება მგონია რომ ნაბიჯ, მაგრამ მაინც იმატებს და ყოველთვის ქონდა ძალიან ბევრი ადამიანი, ნუ ახლა მე და ბატონი თამაზე ერთადაც მუშაობდი ძალიან ბევრი
ავიც ახლა ჩვენ ვცდილობდით ყოველ შემთხვევაში მოგაგეკეთებია და რა გამოვიდა იქიდან არ ვიცი და მაგრამ არის როგორი რამე იცი რაღაც შეუთავსებლობასაც ქონდა ადგილი მაგალითად 2000 წელში გამოვიდა ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი წევა რომ ამოდი სოფლებში რომ მივდიოდით და ვეუბნებოდით რომ მაშინ სოფლებში იყო თვითმმართველობა რომ შეგიძლია ბიუჯეტი გამოითხოვ რაღაც ამის ინტერესი არ ქონდათ ანუ ცოტა ნაადრევი აღმოჩნდა ეს ყველაფერი რა ძალიან ბუნებრივი ჩვენ თავარია ბუნებრივი პროცესი ვაცალოთ განვითარება სიკეთისკენ კარგისკენ არა ჩვენ გვაქვს ძალიან გახელოვნებული ყველაფერი ძალიან გახელოვნებული აი ეს არა განვითარებადი ქვეყნის განსავითარებელი ქვეყნისათვის შექმნილი გარემო ჩვენ არ ვაცლით აი რა ხელა სხვაობა იცით ხელოვნურის და ბუნებრივი შორის არ გეცოდინებათ ალბათ ბუნებრივი ყოველთვის მოთხოვნილებაშია ადამიანს და ნელ-ნელა რაღაც ფორმით ამას გავაკეთებდა ხა ძალიან გახელოვნებულია იგივე თვითმმართველობაზე რო იყო წევან საუბარი მეხუთე ტიპის თვითმმართველობა გვაქვს ბოლო 25 წლის განმავლობაში ხა რა იურისტები უნდა იყვნენ სოფელში რომ იმაში გაერკვენ და ან ქალაქში და ბოლომდე თავი და ბოლო ამას პირამი გაუკვია საგადასახადო კოდექსი ბოლო 15 წლის განმავლობაში თუ 16 წლის განმავლობაში სამჯერ შევცვალეთ თავიდან ბოლომდე აი უამრავი ესე რა კონსტიტუციას რო თავი დავანებოთ ესე არაფერი მუდმივი არა ყველა ამას როგორც უნდა ისე ატრიალებს გადაატრიალებს გადამოატრიალებს თან არავის არ უნდა შეეგუოს იმას რომ განსხვავებული აზრი შეიძლება ქონდეს ოპოზიციას მაგალითად თვითმმართველობის შესახებ კანონი არ დაუჯერა იგივე ნაციონალურმა მოძრაობამ მაშინდელ ოპოზიციას მიიღო ისეთი როგორც მას უნდოდა წავიდა ნაციონალური მოძრაობა მოვიდა შემდეგ ის ოპოზიციის ის ნაწილი რომელიც იყო მიიღო ის კანონი რომელსაც ეწინააღმდეგებოდა შეცვალა ის კანონი მაგრამ მიიღო სხვანაირი როგორც მას უნდოდა ისევე ეწინააღმდეგებოდნენ ამას საბოლოოდ ყველაფერი შეიცვლება რომ შეიცვლება აუცილებლად ხელისუფლება და შეიცვლება მიდგომა ამიტომ ნებისმიერ ნორმატიულ აქტთან დაკავშირებით ისეთ მნიშვნელოვანთან არის კონსენსუსი საჭირო შევთანხმდეთ იმიტომ სამი ადამიანი რომ ჩვენ ხან ერთი ვიქნებით ხელისუფლებაში ხან მეორე ბუდმივი ხომ არაა ეს და შევთანხმდეთ რაღაცაზე ბოლოს და ბოლოს ამ ქვეყანაში საით წავიდეთ როგორ განვითარდეთ და რა გავაკეთოთ თორე ხან თქვენ იქნებით ხელისუფლებაში ხან ბატონი თამაზი და ხან და ასე თუ ებრძოლეთ ერთმანეთს ასე თუ მამტვრიეთ და ვლეწეთ აგი ქვეყანა არაფერი არ გამოვა აქედან და უბრალოდ აგია რომ სხვისი აზრის გათვალისწინება საზოგადოებრივ აზრზე ვამბობ იგივე ვის რაში ჭირდება სიტყვის თავისუფლება არავინ თუ არ მოგისმინა ხო რა თქმა უნდა მას შეიძლება გამოქვაბულში დაждდეთ და ილაპარაკოთ ამიტომ სამწუხაროდ ისე მივდივართ იმასთან რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჯერ ალბათ გადასაწყვეტი ამ ქვეყანაში და მე ესეც თორე რა ვიცი ხა იმედია რომ ნაბიჯ თუ კი სასამართლოს დამოუკიდებლობას მივაღწევთ პლუს საარჩევნო კანონმდებლობაში შევიდან ცვლილებებს და პროპორციულზე გადავა აი საარჩევნო კანონმდებლობა მაგალითად რისთვის უნდა იყოს უბანი ბათი მაგალითად საარჩევნო უბანზე არავინ პრაქტიკულად არის იმდენად გაუბუნდოვანი გაჭვი უნდა იყოს დარღვევები რომელიც აი გასაგებია ძალიან მარტივია თქვა გადასატანი ყუთზე იქ რა უნდა მოხდეს რომ ის არ ვიცი არა ნუ შესაძლებელია თქო თან მე როგორ ამაა ისე ვიტყვი რა ვიცი როგორ ამაა და ეგეუნები მაგრამ ეუნები რომ ყუთში არის ზედმეტი ბიულეტენი უბრალოდ ნაკლები ბიულეტენი ან ბიულეტენი მოიპარეს პრაქტიკულად ვეუბნები რომ სისხლის სამართლის დანაშაული მოხდა და ასე ვეუბნებიან იცი რომ ამას არჩევნების კუთხით არანაირ მნიშვნელობა არ აქვს გავლენა არ იქონია სისხლის სამართლის დანაშაული მოხდა ვეუბნები არჩევნების გაყალბება არის სისხლის სამართლის დანაშაული და ეგ არა ბატონო ამას ჩვენ ეს ყურადღებას ამას რა მნიშვნელობა აქვს დიდი იმედი მაქვს რომ ვითარებიდან გამოვალთოთ ეს მართალია ნელ-ნელა ხდება ეს პროცესები მაგრამ ალბათ აუცილებლად მოხდება და ბუნებრივი გზით ხო რა ვიცი იმედია რომ ახალგაზრდობა და მომავალი თაობა რაღაცას მიაღწევს ამის იმედი მაქვს მე მაგალითად ნამდვილად ყველას ამის იმედი გვაქვს ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები იყავით მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენს გადაცემაში დღეს სტუმრად იყვნენ კახა-ჩავლეშვილი იურისტი ადვოკატი თამაზ ტრაპაიძე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საზრგეთის ოფისის ხელმძღვანელი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მაყურებელსაც ასევე დიდი მადლობა დაგიბრუნდებით უკვე მომდევნო გადაცემაში კარგად ბრძანდებოდეთ